Pirveli Kavkasiuri sateliturii maucoblobis gagdzelebaze shetanxveba amdromde ver khertdeba ra ideologiuri datvrta ekneba Tbilisidan maucobel rusulenovan arxs da saertot ra khteba kartul mediashi am temaze visaobrob chven dghes studiares diskussiebis tsiklshi mas dghes Menina Zhizhilashvili tsarmogidgnet kaputan Shorina Shavardashvili sazgadobri maucobli samero sabcho Ruski Tsmarshvili telekompani maestros martveli kompaniat Pata Gurgenidze Kavkasi jurnalist Takselis direktor kart maucobli samero sabchos tsevri tu itsit saertot ra khteba da ra datvrta ristvis ra miznebistvis sheikna es arxi Sfătul Novan Magurebels, Cherna Gavatsnot, Rachteba, Reamurat Region, Cimtoroi Sinere, Tavilian Bolom de Rusul, propagandis Mshwerpli, Tachuen, Caucasia, Cimtoroi, Movahtinot, Cimartlis, Exporti, Miam Temaz, Rachehe, Basatelic, Pragul Imharian Bobsro, Helsekrule, Bachuen, Iskriv, Gerari, Komotorili, Anuel Tolsatian Bobsro, Cuen, Arkonda, Helsekrule, Bazaheli, Motorili, Deși se va misa, Rasgueda, Vebit, Arvicit. Nu poate. Ramdoina ce de genul ei va amostez contrapropagandistul imi mancanis chartuat bilisida. Dar amnet momgebiani. Sert tot sahnetiful. Mancanis chartuat. Amazebriuva. Ceulebriu. Adamianis gadnu sahnet din chili. Bas xoai cozda. Politicul elitist gama sahnet din xoai coz. Politic ne sahirat cum ne politic. Trevande politicul elitist strategia siic deba. Medium tlianat. Propagandistul aparatat gada acțios. Esari propaganda. Talen gazave buli. Dezinformații elemente. Ce s-ar fi Twitter? Twitter s-a zgâduit televizii, miznu briubașitski, gamokvetilia, taosi propagandistului, miznebit. Reați ca pe ton șore, atunci s-ar fi Twitter, este exact ca zdauțeria, tu pe rui, s-ar fi propagandistului arhi. Șore ne-am dat rom. Titon am arhi șecvnați impulsuria, dar alți orpurțliani, brzaneba, tu da sabuteba, misrom, aravinarițul da dremde, tu mi-am meviți, rom, mes arhiv cu ei trebda, scot am arhi sirgul vidi, am ușau debu da orieta srvațels, rvațeli sme ore na hevarși, da am azu cu discuție serios la tmi dio, da meu cu pirul atest mă uismeni atenși, scoate și ori scopni zdros, snobul sofliu media forum, zese da cic, Oleg Pampilovi da dio, da. Zuta dam temi ta ahta cebuli, da si cu mola parakebuli. Mi-a picrat să o gagrdzele, ba propagandistul lui omisar, omul sa cartul, gegirubi taraperi sa sketu armul. Dar i socine baromul, ca acașul, da mi zgare mu sa axru, iar pionier de la Cidul Gaukasi, apet kdeba. Deci da iți reba destrucțiul procese, pe amasi sunt sagerot pe urgel sa obroden, da iți reba procese. Da amit cuen rusetis tașla schelșe uțcob, da șemdec sa cartul gabtrindeba, ho, esaris Talian zime, dar seriozul iluzie. Hați să vă să spui că acasă tânim merte băși. Oela kitxo, ați mem conda sabțoși șeslândem. Ce băs kitxo? Bisam tu xarod. Vermovi povet am kitxo bze pasuchi. Verz sabțoși, verz managementiscan. Imi tarot. Talian zogadi pasuche bia. Tavari problem. Amuz da cu te milioane. Da. Să televizias. Arar se bob, sustiții preambuben, ori sami milioane lari. Oela se didi problema, rad sam telecompania și ar se bob, sta oela se didi kitxis nișani, da, amitom David, amarhși ar se bob, se greț odăbuli proiecte, bze da puzne buli bugete, rebi sistema. Magal te trude asfalt, kitxo, rad deba, aratu gadat sema, rad guid deba, am arhis țarmoeba. Hot, amaze concretul, pasuhi arar se bob. Levan Gahelaze, țapcio starș domare, tuțune, psi mazero, sa zuga dobri mauțobos, ara, kusak marisi, da finanseba, da. Am ola prisponze, kidev damat ebiti, mautreblobis, dacreba, ari sa izsule da logicuri ramen, humagara periut, kot koncepcija ze. Rače heba koncepcija ze, ari zalijan ambiciuri mizani. Absolutno da še sa mame ba, mizne bi da, še sa zdobo bebi ertmanec, aj sari za amnišno lovanje. Politika lubastan kao šeši. Ja ti treba Berezovski munacili obsam projekt, čim jarvici Berezovski pinasurat munacili obsto, tavi si, egrec odebuli networkit, kselit munacili obsto, se tko čilova u kasijaši, magra. Orive, și am trăit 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 și am și am trăit și am Modit, etrames, argumentul este cu toate izleba. Dami sa chelat, eti gadat sema mai intromeli baris, emgareba, obiectul axala am bepsanaris, bagat saga modie, ba masale bzedak do bilian, an documentul filme bia. Ce leba tu ara, rom am arxmasi astrulos, rai meti pe dispozitiv. Twitter ne zidia, sa eto sa informatio sirce cei cu nas sancret Caucasia si. Zeteti, are ma tot ce mi India, am as far sucer de Eurocomisia de America și este un stat evident, dar intră vise agentul, cu care șuidiți Elia, în proiecte vise să șorlebit, romaseț, și am spus, monații le-au dides, ca o casă jurnalistă Excelia, aia am proiecte vise
საშუალებით შეიქმნა. Ну, შეიძლება უამრავი სხვა იდეაზე და მხარდაჭერით ყავდა ამ პროექტს. Მაგრამ მე უცებ გებულობ, რომ ეს არხი შეიქმნა საქართველოში, საქართველოს მთავრობამ, რომელიც არის ცნობილი თავისი პროპაგანდისტული სტრატეგიით და რომელ იდეასაც არ შეიძლება უჭერდეს მხარს დასავლეთი და არც ევროპა. Მე მგონია, რომ ამ არხის შექმნით თქვა თუ ის წარმატებული იქნებოდა, ორი მიზნის მიღწევა შეიძლებოდა, რომ სხვა ესეთი დამოუკიდებელი არხი იგივე დასავლეთის ხელშეწყობით არ შექმნილიყო და ის მეორე იდეა, ანუ პირველი რაზეც ვილაპარაკეთ, ეს არის ის პროპაგანდა. Რომ იდეა იყო სამხრეთ კავკასიული რაღაც ერთიანი საინფორმაციო ველის შექმნა. გახსენებთ, რომ პირველ კავკასიურმა დაისახა არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიის ასე ვთქვათ ათვისება და მაუწყებლობა, არამედ ჩრდილო კავკასიაში. ძირითადად ჩრდილო კავკასიაში. ძირითადად ჩრდილო კავკასიაში. სამიზნე ჯგუფი. Რომ 88% ადამიანებისა ინფორმაციას იღებს ტელევიზიიდან. 82% არენდობა ტელევიზიიდან მიღებულ ინფორმაციას. ისინი ამბობენ, რომ იმისათვის, რომ ჩვენ შევიქმნათ ჩვენი აზრი, გვიწევს 3-4 საათი არხიდან არხზე სირბილი, რომ მოვისმინოთ სხვადასხვა ვერსიები მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებულება. იმისა, რატომ არა ვართ ჩვენ დღეს თავისუფალ მედია ბაზარი, არ არსებობს საქართველოში, სადაც ელემენტალად მოთხოვნა მიწოდების პრინციპი იმუშავებდა. ის კომპანიები, რომლებიც ცდილობენ, რომ მაყურებელს თუ მკითხველს მიაწოდონ მართლაც ობიექტური, ასე ვთქვათ, ნიუსი და მრავალფეროვანი ინფორმაცია, რეალურად ამის საშუალება არ გეძლება, იმიტომ რომ დამოუკიდებელი მედია საშუალებებისთვის ძალიან ძიმეა აი ამ მედია სივრცეში გადარჩენა. პრობლემა რაში? აი ბატონო, ძანა სიტყვა ახსენა, პროფანაცია ქვია საერთაშორისო ენაზე. ანუ ჩანაცვლება ხდება ფასეულობრივი, რეალური ფასეულობის მისი იმიტაციით, ხო? საქმე გვაქვს ტელევიზიის პროფანაციასთან. ალანია იყო პროფანაცია ტელევიზიის, ანუ სიმულაციის არ არსებობდა, ეს არარსებული მოვლენა იყო, მას არ ჰქონდა არანაირი საფუძველი, ასეთივე რეალ TV. ისინი ხვალდა აკეთებენ დღესაც და ხვალაც გააკეთებენ გარკულ ჟურნალისტურ გამოძიებებს. უბრალოდ ეს იქნება ჩანაცვლება ჟურნალიზმის პროპაგანდით. დღეს ჩვენ იგივე prime time-ის გამოცემის სახით საქმე გვაქვს სულეთ გამიზნულ პოლიტიკურ პროექტთან. იგივე დრონი .g-ის სახით სულეთ გამიზნულ პოლიტიკურ პროექტთან. ასეთი ტიპის რეალ TV-ის სახით სრულიად გამიზნულ პოლიტიკურ პროექტს. დაკომუნირებული ხდება ზედა ჩინეთის სამხედრო სამინისტროში. დისკრედიტაციას ნებისმიერი სახის ინფორმაციის, ნებისმიერი სახის ჟურნალისტური გამოძიების, ნებისმიერი სახის ბეჭდური მედიის პროექტს. მოკლედ, მედია ბაზარზე არის. ესენი ანგრევენ ამ თვალსაზრისით. აბსოლუტოდ პოლიტიკური პროექტები არ არის მედია. ეს აღარ ვაცილებთ, იმდენად გძნობთ. მე მგონი ყველა ბაზარზე ასეთ სიტუაცია. ეხა ეროსიმ სწორად თქვა, ფუნდამენტურ პრობლემთან გვაქვს საქმე, ხო? და მედიაშიც ეხა ზედაპირულად ნუ შევხედავთ რა, როგორ შეიძლება მარტო ეს ტელევიზია გადარჩეს. მოდი ფუნდამენტურად შევხედავთ, როგორ შეიძლება დამოუკიდებელი ტელევიზია გადარჩეს. თქვათ, შეიძლება ეს ტელევიზია რაღაც პერიოდი იყოს კიდევაც, თქვათ, დამოუკიდებელი, მაგრამ თუ რაღაცა სტრუქტურა არ შეიცვალა თვითონ ჩვენი მედიაში. ეს როგორც დაემართა რუსთავიორს, ხო, იყო დამოუკიდებელი და ერთი ორი კვირის შემდეგ აღმოჩნდა ძალიან დამოუკიდებელი. მომავალს ხედავ დამოუკიდებელი მედიის ორგანიზებაში, რომ მათ შექმნან და ერთ-ერთი ესეთი ფონდი უკვე შეიქმნა რეგიონული გაზეთების ურთიერთდახმარების ფონდი და მე მგონია, რომ ამ ფონდის გამოცდილება შეიძლება გავრცელებულიყო სხვებზეც, დამოუკიდებელ მედიაზე. და ამაში ვხედავ ხო გეუბნებით ორ მხარეს, რომ ერთი მისი მართვა იქნება დემოკრატიული და მისი გადაწყვეტილებები არ იქნება ადვილად კონტროლირებადი და მეორე ის, რომ მას შეეძლება არა მარტო საზოგადოებაში არსებული რესურსების მობილიზება, არამედ დახმარებების მოზიდვაც. ამ ფონზე შეიძლება დამოუკიდებელი მედია განვითარდეს. ანუ ტელევიზია თქვენი თუ ყოთ ფულს ან ინვესტიციებს მოითხოვს ისეთი ფონდიდან, რომელსაც ექმნება დამოუკიდებელი მედიის განვითარების და ურთიერთდახმარების ფონდი და სადაც იქნება თქვენნაირივე ტელევიზიების ფული და იქნება დასავლელი თქვათ ინვესტორების ფული, სადაც იქნება უბრალო მოქალაქეების ფული ჩადებული, ხო?
ასეთ ტელევიზიას ხალხის დობაც ექნება და ვერც თავრობაც არტვებს და ისეთ ტელევიზიას რომელშიც იქნება მარტო ეროსის ფული ან პატას ფული ხო ჩადებული იმას ადვილად წართმევს ნდობასაც და ფულსაც თავრობა აი ეს რეალურია შეთავაზება ძალიან მოკლე ჩვენ გაცო ფინანსს უახლოვდებათ შეიძლება დან რეალურია ეგ არის რის გამოც ახლობით სამჯერ დავარტყი დედამიწას უკვე წლე ბოლო ორი თვის განმავლობაში საკმაოდ რთულია ამ პირობებში უბრალოდ გასაკეთებლად მე დავეთანხმები ამ ნაწილში პატას რომ ეს არის გზა ამის გარეშე ფაქტიურად არასებობს მედიის ანუ მედიის კონსოლიდაციის გარეშე თავისუფალი მედიის ასოცირების და თქვა ურთიერთმხარდაჭერის გარეშე არასებობს განვითარება მაგრამ მე მაინც დავრჩები იმაზეც რომ ჩვენ აუცილებლად თუ გვინდა რომ გადავარჩინოთ მედია უნდა გადავარჩინოთ ქვეყანა